მოგესალმებით. დღეს მე მინდა ვისაუბრო პალისიკური პროგრამა Strelok-ის შესახებ. Strelok-ი არსებობს რამოდენიმე ვერსია. არის Strelok-ი, არის Strelok პლუსიც თუ არ მეშლება და არის Strelok Pro. დღეს ვისაუბრებ Strelok Pro-ს შესახებ, რომელიც არის ერთ-ერთი ბოლო ვერსია დღის მდგომარეობით. მას იყენებენ ზუსტ როლებში, იმისათვის რომ მაქსიმალურად სწრაფად და კომფორტულად მოხდეს გასროლა. გამოიყენებენ როგორც პნევმატიკაში, ასევე ხრახნილ ველიან ცესასული იარაღებში. კომფორტულ და სწრაფ სროლაში იგულისხმება ის, რომ მხოლოდ მანძილის ცოდნა და ქარის მიმართულების და სიძლიერის ცოდნა არის საჭირო, რომელსაც შევიყვანთ და შემდეგ პროგრამა თვითონ აკეთებს. რასაც ხედავთ ეკრანზე, ეს არის თავარი მენიუ, აქ ნახდება ყველა მანიპულირების გაკეთება. სანამ სროლის წინა მომენტზე გადავალთ, ამისათვის საჭიროა სწორად შევიყვანოთ თოფის, ოპტიკის და ტუის მონაცემები. გადავიდეთ შიდა მენიუზე, ამისათვის დავიწყოთ მეოთხე უჯრით, მეხუთე უჯრით. აქ გვაქვს უკვე ჰაერის ტემპერატურა, ატმოსფეროს წნევა, ტენიანობა, ასევე ქვედა აი ეს მეტეო და კიდევ ბლუთუზიანი ნიშანი რომ ხატია, ესენი არის უკვე შეგვიძლია რომ თქვათ ჰაერის ქარის მზომზე მივაერთოთ ეს პროგრამა და შესაბამისად გვეთქვის უკვე პროგრამა მონაცემებს. ესენი არ გჭირდება, ძირითადად ცესასულზე ხმარობენ ამას, ნუ პრემატიკაშიც, მაგრამ მაინც. გადავიდეთ შემდეგ უჯრაზე, ეს მეოთხე დიდი უჯრა. აქ გვაქვს უკვე რასაც ხედავთ, ეს არის უკვე კონკრეტულად თოფის მონაცემები. ეს არის ოპტიკა. მაგის ქვევით უკვე არის ტვის მონაცემები. მოდი დავიწყოთ თოფის მონაცემით. შევდივართ პირველ უჯრაში. ერთია მონიშნული ხედავთ. ქვევით შევდივართ, აქ უკვე წერ თუ რა სახელიც გვინდა, სასურველი სახელიც გვინდა ერქვა თოფს, ვადვილად გასარჩევი იყოს, თქვა სიტყვაზე პნევმატიკოკ ჰაცანის ტიპისა. ჰაცან დავამახსოვრეთ. ზევით რო ავალთ უკვე ჰაცანი დაეწერება, სანამ ძირითადზე გადავალ, მოდი ჯერ პატარები მოვილიოთ. ეს არის უკვე ტვისტი, შეგვიძლია ჩავწეროთ ოღონდ ინჩებში. ოდნავ ქვევით არის ლულის ჭრილის მიმართულება მარჯვნიდან თუ მარცხნიდან. ამის შემდეგ ქვევით გვაქვს უკვე სამიზის მონაცემები, შეგვიძლია ავირჩიოთ, მაგალითად გვაქვს აი მგელი, გვაქვს კოიოტი, მილა, იხვი, ტრედი და ასე შემდეგ. იხვი იყოს გული არის დასხლეს ტრედზე, იხვი. ასევე შეგვიძლია, ну, როგორაც გავაკეთეთ, ამის გარდა კიდე შეგვიძლია მოვნიშნოთ ჩვენთვის სასურველი ზომა, ან თუ არის მგვალი, ან 4-5-დი, რა ვიცი, იმის მონაცემები, ну, ამას დავამახსოვრებთ. მოკლედ ეს განვიხილეთ, აღარ გჭირდება. ეს ქვევითებიც არ გჭირდება. გადავიდეთ ჰაცანზე, როგორც ნახეთ, ჰაცანი გვაქვს მონიშნული და გადავიდეთ ჰაცანის ოპტიკის მონაცემებზე. აქ გვაქვს უკვე პირველი გრაფა ის, თუ რა მანძილზე გვაქვს ჩვენი ოპტიკა განვლებული, ეგრეთ წოდებული მეორე ნული იგულისხმება, აი ჯვარი რაზეც არის განვლებული. Ну, თქვათ 50 მეტრი, 50-ი გავანულეთ ოპტიკის ცენტრი. შემდეგი გრაფა არის უკვე ოპტიკის ცენტრსა და ლულის ცენტრს შორის მანძილი, თქვათ გვაქვს 5 სანტიმეტრი. ამის შემდეგ უკვე ქვევით გვაქვს ოპტიკის ტიპები, ეს არის მოა, მრადი თუ ასე შემდეგ, თქვათ სიტყვაზე გვაქვს ამ შემთხვევაში მრადი. შესაბამისად, როგორც უმეტეს შემთხვევაში ჩავწერთ 0.1-ს აქაც და აი აქაც 0.1-ს. ეს 0.1 არის ოპტიკის დოლორაზე, ბარაბნებზე, ერთი კლიკის რაოდენობა, ერთი წკაპის რაოდენობა, ერთი, ანუ მეათედი რაოდენობა არის 0.1 ერთი მრადის. აქ შეგვიძლია უკვე ოპტიკა ჩავწეროთ, ძალიან დიდი არჩევანია თანამედროვე ოპტიკების. ავიღოთ სიტყვაზე Diamond Back-ი Vortex-ის 24 ინჯერდობა FFP. შემდეგ გვაქვს უკვე ეს ოპტიკა FFP-ა თუ
SFP ამაზე დიდხანს არ გავაუხლებ ყურადღებას, თუ არის FFP მოუნიშნავთ, როგორც არის ახლა, თუ არის SFP, მაშინ უკვე აქ უჯრა განათდა, წერთ მაქსიმალურ ჯერადობას ოპტიკის, მინიმალურს და შუა არის ჯერადობა, რომელზეც ეს კონკრეტული ოპტიკა არის დაკალიბრებული. მოკლედ, Diamond Back-ი, Vortex-ი არის FFP, ამიტომ მოუნიშნეთ FFP-ს, ეს გაქრება არ ვაინტერესებს, გამოვიდეთ აქედან, ოპტიკა შევავსეთ, გადავიდეთ დიდ გრაფაზე, სადაც რომელიც არის უკვე ტყვიის მონაცემები, აქაც იგივე შეგვიძლია შევიდეთ პირველ გრაფაში და არაფერი არ წერია. უკვე მეორე გრაფაში შეგვიძლია სახელის დაწერა, მაგრამ სანამ სახელს დავწერთ, შეგვიძლია ჩავყვეთ დაბლა, ხედავთ ამ ოთხივე ნახატს, ესენ G7, G1 არის ტყვიის ტიპები, ასევე მარჯვენა მხარეს არის პნევმატიკისთვის ტყვიები, შევდივართ, აქ უკვე გვაქვს ორი უჯრა, პირველ უჯრაში ვირჩევთ კალიბრებს, რა ვიცი რა კალიბრიც გვინდა, ამ შემთხვევაში 177, ანუ 4.5 მმ, ჩვენთან მეტი არ არის დაშვებული, და მარჯვნივ უკვე ვირჩევთ ტყვის მწარმოებელს, ნუ თქვათ GSP. GSP-ზე თქვათ სხვა რო ავიღოთ, იგივე HN-ი, HN-ზე ამოგვიყრიდა სხვადასხვა მოდელებს, ნუ GSP-ზე ავტომატურად იყვნის სხვადასხვას. ნუ ავიღოთ თქვათ მეოთხე, აი ეს 10.3 გრეინიანი. დავამატეთ. როგორც ხედავთ, ზევით უკვე დაემატა სახელი ავტომატურად, გადავა მოწმოთ, სახელი დაემატა. აქ უკვე ავტომატურად ჩასვა ტყვის სიგრძე, დიამეტრი, წონა, ბალისტიკური მონაცემები და ასე შემდეგ. შემდეგზე გადავდივართ უკვე ხელით ტყვის ტიპს, მაგალითად G1 არის ეგრეთ წოდებული სლაგები პნევმატიკისთვის, სადაც წაგრძელებული ცხვირი, მაგრამ უკან კონუსი, რომელსაც არ აქვს. G7 არის ცეცხლსასროლის ტყვია, გრძელი, მაგრამ უკან კონუსური. ეს არის თუ არ მეშლება 22 ელერის, ანუ ეგრეთ წოდებული გეკოს ტყვია. GL-ი და GS-ი არ ვიცი. GA კიდევ არის პნევმატიკის ტყვია, ეგრეთ წოდებული პელეტები, რაც მოუნიშნეთ ზეგან, ამას მოუნიშნავთ, ვაჭერთ ოკეის. Всё, ეს ტყვის მონაცემები ჩავწერე, ტიპები, ასევე გვინდა ტყვის სიჩქარე. დავწერთ 15 გრადუსზე 270 მეტრამი სიტყვაზე, აქ არ გვჭირდება, ესეც არ გვჭირდება. ტყვის სიჩქარე დაიწერა და დანარჩენი აქედან არ გვჭირდება. დავაჭირეთ ოკეის. ვი ბატონო, ჰაცანს დაემატა, რომ 50 მეტრზე არის განულებული და არის ტყვია GSV 0.37 გრამიანი. ვი ბატონო, 17-იანი ტვისტით, ინჩებში, გამოვიდეთ უკან. გავაგრძელოთ. თქვათ, გვაქვს მეორე თოფი, ცეცხლსასროლი იარაღი. თქვათ, საკო გვაქვს სიტყვაზე და გვინდა ცალკე საკოს მონაცემებიც შევიყვანოთ. და როცა რომელსაც ვიხმართ, ამ პროგრამასაც შესაბამისად გამოვიყენებთ ჰაცანზეც და საკოზეც. მოკლედ, პირველ გრაფაში შევდივართ. გვიწერია ჰაცანი, მაგრამ შეგვიძლია დავამატოთ ან წავშალოთ. დელეითით იქნება წაშლა. ed იქნება დამატება, ამ შემთხვევაში დამატება გვინდა, ვაჭერთ ოკეის. აქ უკვე მოგთხოვა სახელი მეორე გრაფაში, ნუ როგორც თქვი, საკო გვაქვს ცეცხლსასროლი ფრახნულიანი, დავამატეთ საკო. შემდეგ კოსტის მონაცემები უნდა შევიყვანოთ ოპტიკის. თქვათ, საკოს ვანულებთ 200 მეტრზე. Ну, я сам ეს იგივე ჩავწერ აქ, რაც ჩაუწერ მრადისთვის შესაფერის კლიკების რაოდენობასაც ჩაუწერ.
FFP ვაქი, ანუ იგივე ოპტიკა დავტოვოთ სიტყვაზე. Всё, საკოსთვის ოპტიკას ჩავწერეთ, შემდეგ გადავიდეთ უკვე საკოსთვის ტყვიის მონაცემებზე, ჩვეულებრივად ამას ცოტა გადავახტები, იმიტომ რომ წელი განვიხილეთ და უბრალოდ ამასაც განვიხილო. სანამ სახელებს და რაღაც ტყვიის მონაცემებს ჩავწერთ, ჩავალ დაბლა და ავიღებ მეორე, აი ჯიშვიც. აქაც იგივე კალიბრი ავიღოთ, თქვათ 253, ფეთ მწარმოებელი ბერგერი ავიღოთ და ბერგერის აი ეს რომელიღაცა, ნუ რა ვიცი, ეს ავიღოთ, ჩაგვისოს. კი ბატონო. ბერგერი ჩაგვისო, აქ ავტომატური მონაცემები ჩაგვისო, უბრალოდ სიჩქარეს რაც მოგვინდება, ჩავწერთ, თქვათ 813. არ აქვს მნიშვნელობა. 20 გრადუსზე და შე ოკეი მივეცით. ხო, ნუ ტვის მონაცემებიც შევიყვანეთ, ეხლა აქ დაგვჭირდება ტვისტის მონაცემები, ლულისთვის ტვისტის მონაცემი. თქვათ აქვს 8 ტვისტი ინჩი და ესენიც სავარაუდოდ უნდა დავტოვოთ. ამ შემთხვევაში მარჯვენა დავტოვოთ და ქლოუს. ეხლა რა გამოგვივიდა აქ? ისევ შევდივართ აქეთ. და გავედით მინდორში, ვთქვათ, სიტყვაზე, წავიღეთ ჩვენი ჰაცანი, მაგრამ აქ საკოს მონაცემები გვაქვს. შევდივართ change rif-ში, გადავწევთ ჰაცანზე, ოკეი და რა მოხდა? ჰაცანის მონაცემები ავტომატურად ჩარჩდა ყველანაირი. თუ ვთქვათ, საკოს ვირჩი, საკო სრულა გვინდა, მოვნიშნავთ საკოს, ოკეი, აქაც იგივე. საკოს მონაცემები ჩაჯდა ავტომატურად. ხო, ერთი რაღაც კიდევ თქვა, თუ გვინდა ჩვენთვის ცარიელ ფურცელზე დაწერილი მონაცემები, შევდივართ change-ში, add, okay, აქ სახელს რაღაცას დავარქმევთ, უკვე ოპტიკასაც, ნუ დავტოვოთ იგივე სიტყვაზე. ტყვის მონაცემები, აქ შეგვიძლია სასურველი მონაცემი ჩავწეროთ ტყვის ნებისმიერ ზომის. აქაც შეგვიძლია სახელი დავარქვათ ნებისმიერ. Всё, მოჩა, ოკეი, ვერ საღარ გავაგრძელებ. აქაც როგორც ხედავთ, დაემატა ტყვის სახელი, რაღაცა და ეს არის მოჩა, მეტი არაფერი. ეს იყო ძირითადი მენიუ, შეგვით უცხოთ რო გარბენით გავაკეთებინა. გამოდივართ აქედან. დგევართ მთავარ გვერდზე. აქ უკვე გვაქვს სასროლი მანძილი. ეს პირველი. Ну, თქვათ, გვინდა ვისროლოთ 100 მეტრზე. ეს მეორე უჯრა არის უკვე. ის თუ რა კუთხით ზევით ან ქვევით ის ან დევს სასურველი სამიზნე, ამას მეუთითებ და იქ იწერება გრადუსი იცვლება. 0-ზე დავტოვოთ. შემდეგი არის ქარის სიჩქარე მეტრწამებში, ნუ პარამეტრებს შეგვიძლია კილომეტრ საათები და სიმლი მიუთითოთ. მეოთხე უჯრა არის უკვე ქარის მიმართულება, გრადუსებსაც წერს, როგორც ხედავთ. ესეც დავტოვოთ. ნუ არ აქვს შოვე ერთზე. შემდეგი ავეჩიოთ თოფი ჰაცანი. გამოვიდეთ აქედან. ჰაცანს ვისვით 100 მეტრზე. ქარი არ გვაქვს. დავაწვევით კალკულატორს და გვიწერს შემდეგ მონაცემებს. ვერტიკალურზე, ანუ ვარდნის დროს გვეუბნება, რომ კონკრეტული ტყვიას აქვს 100 მეტრზე 16 მოვარდნა, 4.8 მრადი, ეს არის დასამიზნებელი წერტილის რაოდენობა, ნუ ძირითადში ესე ვანგარიშობ მე პირადად. აქვს 58 სანტიმეტრი ვარდნა და იმისათვის რომ ჯვარზე დავსვან, ოპტიკის ცენტრზე დავსვათ, საჭირო იქნება 48 კლიკის დატრიალება შესაბამისი მიმართულებით. ეს არის ვერტიკალური მონაცემები. ქვევიწერია ჰორიზონტალური მონაცემები. აქ უკვე როცა ქარის სიჩქარეს შევცვლით და მიმართულებას სიტყვაზე ესე, ისე მივცეთ კალკულატე და აი შეცვალა უკვე მონაცემები. ამ მონაცემებს ვტოვებთ. შემდეგ ამ ნახატებში მხოლოდ განვიხილავთ ზედა წკრივზე მარჯვენა მხარეს, ეს პატარა უჯრებით რო ხატია, დავაჭერთ.
აქ უკვე გვაქვს ტყვიის მონაცემები მანძილების მიხედვით, როგორი იცვლება ტყვიის სიჩქარე, ვარდნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეგვიძლია შევცვალოთ მონაცემები, რა მონაცემები გვინდა, რომ გამოგვიტანოს თქვენ, გვინდა ენერგია, ტყვიის და ვარდნა გვინდა სანტიმეტრებში, თქვათ, მეტი არაფერი, მოკლედ ოკეის მიცემთ და აქ უკვე დაემატება დანარჩენ მონაცემები. აქედანაც გამოვალთ, აღარ გვაინტერესებს. შემდეგ უკვე გადავდივართ აი ამ ზედა 4 პატარა უჯრის მონაცემებით. გადავდივარ უკვე ოპტიკის მონაცემებზე, ესეთრი გამოსახულებაში, ასე ვთქვათ, როგორ გამოიყურება. დავაჭერთ ამას და გვაქვს შემდეგი რაღაც. მითითებული ოპტიკა, Vortex Diamondback-ი, 50 მეტრზე განულებული ეს ოპტიკა და ვისვრით 100 მეტრზე. როგორც ხედავთ, 100 მეტრზე მოუწევს სადღაც 4,1 წერტილი დაახლოებით. ქარსაც თუ დააკვირდებით, გვერდით არის გაწეული, შესაბამის იმის მიხედვით, თუ რა ჩავწერეთ წეღან ქარის მონაცემებში. აქვე შეგვიძლია ზევით დოლურების იმიტაცია გავაკეთოთ. კლიკების რაოდენობა, ხედავთ როგორ იცვლება და იწყება ზევით. ეს დოლურების რაოდენობა წერია გარეთ, აი ეს კლიკი 48. შევდივართ ისევ. ავწერთ ეს 10 კლიკი. ორმოცი არის აქ ან 4-თან და 48. როგორც ხედავთ, ზუსტად დაჯდა ხაზზე, მაგრამ ქარის გამო გვერდით არის გადაწეული. მოკლედ გამოვდივართ აქედან. სულ ეს იყო ძირითადი, რის თქმაც მინდოდა. ყვალოთ ყურადღებისთვის.